11 წლის მაქსიმი და ანდრი ყოველდღე მიდიან მათ მიერვე მოწყობილ საგზაო გამშვე პუნქტთან და ფრონტის ხაზზე მიმავალ უკრაინელ სამხედროებს ესალმებიან. მათ ხელში სათამაშო იარაღი უჭირავთ და ყველა ჯარისკაც სამხედრო სალამით ეგებებიან. ანდრი დედასთან ერთად ხარკივიდან მაშინ წამოვიდა, როდესაც მათი საცხოვრებელი სახლი დაინგრა. გვეშინოდა და ხარკივიდან აქ სწორედ ამიტომ გადმოვედით საცხოვრებლად. ყოველდღე ვხედავდით რუსულ ტანკებს, ასევე ჯავშან მანქანებსა და სხვა ტექნიკას. სამწუხაროდ უკრაინული არც ერთი არ იყო. ანდრიის მამა უკრაინელი სამხედროა. რაც ომი დაიწყო, ხშირად ვხედავთ ფრონტისკენ მიმავალ უკრაინელ სამხედროებს, ტანკებს. როდესაც მათ ვხედავთ, თვალზე ცრემლი მადგება და ხელს ვუქნევთ. ბიჭები სულ უფრო ხშირად გადიან ჩამლელი სამხედროების სანახავად. ბიჭებს უნდოდათ მათაც ჰქონოდათ იარაღი. ამიტომ ფული შევაგროვე და სათამაშო იარაღი ვუყიდე. ყოველდღე ელიან ჩვენი სამხედროების ჩავლას. მათ ყველა იცნობს. რუსი სამხედროები უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქს კვლავ უტევენ. მოსკოვში აცხადებენ, რომ მათი მიზნები შეიცვალა და კრემლი მეტი უკრაინული ტერიტორიის მიტაცებას გეგმავს.